ეს არის ერთადერთი კონსტიტუცია, რომელიც დამოუკიდებელი საქართველოს პირობებში ქვეყანას აქვს. ის ეფუძნება თითქმის ასწლოვან დოკუმენტს, რომელიც არის 1921 წლის კონსტიტუცია და თავისი დროისთვის ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე პროგრესული დოკუმენტი, რომლის მიღებაც და დაწერაც შეძლეს ჩვენმა წინაპრებმა. Და შესაბამისად ეს თარიღი კიდევ ერთხელ გვახსენებს, რა ღირებულებებს ეფუძნება ჩვენი ქვეყანა, რა მოწყობას და პრინციპებს ეფუძნება და რა თქმა უნდა ჩვენი ყველა საერთოვალი არის, რომ ამ პრინციპების განუხრელად დაცვა, პატივისცემა და მათი აღსრულება უზრუნველყოთ.